მოგესალმებით. ვარდისფერი ოქტომბერი. იდეა, რომელიც აერთიანებს მედიცინის, ქველმოქმედების და შემეცნების არსს. იდეა, რომელიც მიმართულია სიცოცხლის გადარჩენისკენ. საინტერესო თემის ირგვლივ ერთგვარი ტრადიცია ბიომეტრიის ეთერის ფარგლებში ოქტომბრის საწყისში ჩვენი სტუმარია ბატონი თემურ გოგიტიძე. მოგესალმებით ბატონო თემურ. გამარჯობა. მადლობა რომ მოგბრძანეთ. ძალიან საინტერესო, ძალიან მნიშვნელოვანი, საინტერესო უადგილო ტერმინია. ძალიან მნიშვნელოვანი თემის ირგვლივ ვიწყებს საუბარს. საწყისშივე განვმარტოთ ვარდისფერი ოქტომბრის იდეა და რას ემსახურება, რა არსია კონკრეტულ მოცემულობაში. მადლობა პირველ რიგში იმისთვის, რომ ხართ ყოველთვის ხელით გიჭირავთ, ესე ვთქვათ, პულსზე, გიკავიათ პულსზე და ძალიან დიდი მნიშვნელობა, ყველაზე მთავარი ერთ-ერთი მესიჯი ვარდისფერი ოქტომბრის არის ის, რომ სწორედ რომ მედია საშუალებებმა მაქსიმალურად დიდი ყურადღება მიაქციონ ძუძუს კიბოს პრობლემას. ჩვენ დღევანდელ დღეს ვიცით, რომ მედია არის ერთ-ერთი ყველაზე წამყვანი ინფორმირებულობის ერთ-ერთი ყველაზე წამყვანი საშუალება და თავიდან თუნდაც რა თქმა უნდა ეს არ არის ახალი იდეა, ძალიან ბევრი წლის წინ წარმოქმნილი აზრია, როდესაც ონკოლოგებმა გამოყვეს რაღაცა ერთი თვე იმისთვის, რომ ეს თვე ყოფილიყო უფრო მეტი ყურადღება ყველას მიერ ყოფილიყო შემეცნებითი აქცენტი მეტია. მეტი ყოფილიყო ხო აი შემეცნებითი და ამ საუბარი ამაზე და ასე შემდეგ და ნუ ადრე სხვა რაღაცა შეიძლება ის საუბარი იყო გაზეთზე, შეხვედრებზე რაღაცა აქტივობებზე, მაგრამ დღეისთვის ჩემი აზრით მედია არის ყველაზე ძირითადი საშუალება, რომლითაც შეიძლება რომ ინფორმაცია ძალიან ეფექტურად და მასებში გავრცელო, მე ვამბობ სასარგებლო ინფორმაცია და დადებითი ინფორმაცია. და ასევე ფერი რატო არის ვარდისფერი, მოგეხსენებათ ძუძუს კიბო არის ქალბატონების ესე ვთქვათ ქალბატონებისთვის აქტუალური დაავადება. რა თქმა უნდა, ყოველთვის აღნიშნავთ იმასაც, რომ შეიძლება მამაკაცსაც დაემართოს, მაგრამ ეს არის უიშვიათესი და ვიცით, რომ ახლა ქალბატონების ფერი უფრო ვარდისფერია. და ამიტომ ეს რავი წლები ზუსტად ახლა უკვე აღარ მახსოვს რომელი წელი იყო 80-იანი წლები იყო, როდესაც ეს მიმდინარეობა გადაწყდა რამდენიმე ჯანდაცვის ორგანიზაციამ შეთავაზა რამდენიმე ქვეყანას, ქვეყნებმა აიტაცეს და მას შემდეგ უკვე ძალიან აქტიურად ყველა თქვათ ევროპის ქვეყნებში უფრო აქტიურად შემდეგ კი აქეთ აღმოსავლეთისკენაც წამოვიდა ეს ტრადიცია უკვე, როდესაც ამთვის განმავლობაში ყველა ცდილობს, ვინც ამ დარგთან არის დაკავშირებული, რომ ინფორმაცია გავრცელოს რა მხრივ, რომ მნიშვნელოვანი არის ადრეული დიაგნოსტიკა, რომ ეს მკურნალობა შესაძლებელია ნებისმიერ დროს და მკურნალობას მოაქვს შედეგი და ადრეულ დიაგნოსტიკას ასევე მოაქვს შედეგი. ანუ ეს ძირითადი მესიჯები სხვადასხვა ფორმით, იქ სადღაც ინტერვიუს ფორმით, sadღაც აქტივობის ფორმით, სადღაც რაღაცა ტექსტის ფორმით ყოველთვის უნდა გადმოდიოდეს საზოგადოებაში. ირიბად ან შეიძლება პირდაპირაც ვარდისფერი ოქტომბერი უკავშირდება ფაქტობრივად სკრინინგის პოპულარიზაციას და მის მნიშვნელობასაც. რადგან სხვა მეთოდი ადრეული დიაგნოსტიკის ფიზიკურად ბუნებაში არ არსებობს. სკრინინგის მნიშვნელობასა და მიზანზე ვესაუბროთ აუდიტორიას, იმიტომ რომ ძალიან ხშირად სტიგმატიზირებულია სწორედ ეს პროცესი და სწორედ ეს პირველი ნაბიჯია, რომელიც განსაკუთრებით უჭირთ ქალბატონებს. კი, აი ნამდვილად ხო, რატო არის სკრინინგზე გადმოსული, ესე ვთქვათ, მაქსიმალური ყურადღება, პირველ რიგში ჩვენ ვიცით, რომ მედიცინა გვესმის და კარგია რომ გვესმის, რომ მედიცინა წინ მიიწევს 10 წლეულებითაც რო შეადრო გაცილებით უფრო კარგი შედეგებია მკურნალობის, გაცილებით უფრო მეტი ადამიანი მორჩება დღეს ვიდრე მორჩებოდა ადრე. ოღონდ ყველაზე მეტად ეფექტური, ესე ვთქვათ და ყველაზე მეტად ადვილი საშუალება იმისთვის, რომ ადამიანი მორჩეს და გადარჩეს, არის სკრინინგში მონაწილეობა. სკრინინგის სიტყვა ხო რაღაცნაირად თვითონაც იქცა რაღაც იმათ, რა ქვია სკრინინგი, რომ აი სკრინინგი და რაღაცა ცუდი სიტყვასავეთ არის. ზოგადად ეს ნიშნავს ჯანმრთელ მოსახლეობაში იმ ადამიანების აღმოჩენას, რომელსაც შეიძლება რამე პრობლემა ჰქონდეს. სიმპტომამდელი გამოვლინება არის მიზანი. და მთელი აზრი არის, რომ თუ კი ადამიანი
თუ კი ადამიანი გრძნობს რაღაცა პათოლოგიას ძუძუში, ის უკვე არაა სკრინინგული სიტუაცია, ხო გესმით? ანუ ეს არის მარტო იმათ ეხება, ვისაც არაფერი არ აწუხებს. შენ თუ არაფერი არ გაწუხებს და მიხვედი გამოკვლევაზე, ეს ეხება არა მარტო ძუძუს, ხო, სხვა რაღაცას. ანუ მე მაგალითად არაფერი არ მაწუხებს. ჩავიტარე პროსტატის კიბოს სკრინინგი, გამოვიდა ანალიზი რომ მაღალია, რაღაცა მონაცემი და ეს იმას ნიშნავს, რომ მე ჩემი დაავადების გამოვლენამდე უფრო ადრე გავიგერო ეს დაავადება მჭირს. იქნებ კონტროლით ჩავანაცვლოთ ეს სიტყვა რომ საზოგადოებისთვის ხო, კონტროლი როგორ ეცი კონტროლი არის ის რაღაცა, როდესაც რაღაცა პრობლემაა და იმას აკონტროლო, უპრობლემო სიტუაციაა და ამიტომ მაგრამ რა იცი, აი ის რომ მე ვთქვი რომ მე შეიძლება რაღაც მჭირდეს, რა თქმა უნდა, ეს იწვევს ძალიან ცუდ ფსიქოლოგიურ მდგომარეობას, იწვევს ბლოკს იმის რომ აი რატო უნდა მჭირდეს, ან რომ მჭირდეს რაღაცა, მაგრამ დღეისთვის ახლა ჩვენ ყველამ ვიცით, აი მე ყოველთვის ვადარებ იმას რომ აი ძალიან ბევრი შანსი არის სამწუხაროდ რომ ადამიანს რაღაცა მოუვიდეს, ხო, გარეთ მოუვიდეს, აი ხარი რაღაცა ატყდა, რაღაც გადმოვარდა, ანუ ესეთ თუ შევხედავთ ცოტა ფილოსოფურად იმას ცხოვრებას, დავინახავთ, რომ ეს რისკები არსებობს, მაგრამ ეს ხო არ ნიშნავს, რომ ჩვენ გარეთ არ გავდივართ, ხო? ქუჩაში გადასვლისას შეიძლება ავტოავარია მოხდეს, მაგრამ ჩვენ არ გადავდივართ და აქედან გამომდინარე რას რისკენ მიმყავს, იცით? მაინც სტიგმატიზაცია ცუდი ამბის გამო კი არ არის, მაინც კიბოს გამოა სტიგმატიზაცია. დიაგნოზის გამო ბუნებრივია. თითქოს ისეთი გზნობა, რომ აი მე რო გადავდიოდი და ქუჩაში მანქანამ დამეჯახოს და დიდი პრობლემა შემექმნას, ეს არ არის ჩემთვის იმდენად საშიში და კიბო რო დამემართოს პირველ სტადიაზე, რომელსაც 15 წუთიანი ოპერაციით მომარჩენენ, ის უფრო საშიშია ჩემთვის, ხო? აი შევადარებ. ეს ცნობიერში დალექილია ალბათ სწორედ იმ უარყოფითი გამოცდილების გამო, რაც წარსულში გქონდა თქვენ შეეხეთ ამაზე ოდნავ მოგვიანებით ვისაუბროთ ვრცლად, რომ ბევრად პროგრესულია დღეს მიმართულება და ბევრად დიდია შედეგები და ბევრად შემცირებულია ლეტალური გამოსავალი, მაგრამ მეც ადამიანს, რომელსაც პირველი ჯგუფი მაქვს, ბუნებრივია თავზას მცემს დიაგნოზი, რომელიც უკავშირდება ონკოლოგიას. თქვენ ძალიან კარგი შედარება გამოგივიდათ ახლა, როდესაც ამბობთ, რომ შესაძლოა სხვა უფრო მეტად საფრთხე შემცვლელი იყოს და არსებობდეს პრობლემა, რომელიც ნაკლებად მოგვარებადია. თუმცა ვისაუბროთ დღეს ტექნოლოგიებზე. რა ნაბიჯებია სკრინინგში, რა ეტაპებია და რა ეტაპებზეა შემოსული ტექნოლოგია. ალბათ არის დიაგნოსტირების გზაზეც სიახლეები. დიდი ძალიან ეს არის ის პერიოდი თუ ჩემს პრაქტიკაშიც, ზოგად მედიცინაშიც, ბათუმის მედიცინაშიც, საქართველოს დიაგნოსტიკურ მედიცინაშიც, როდესაც იგრძნობა ეს პროგრესი ძალიან კარგად, ანუ ჩვენ წლიდან წლამდე, თუნდაც თვიდან თვემდე ვხედავთ პროგრესს დიაგნოსტიკის გაუმჯობესებაში და ერთ-ერთი ყველაზე ძირითადი საკითხი, რომელიც ამას ახასიათებს და დღეისთვის არის მნიშვნელოვანი, ეს არის ციფრული ტექნოლოგიები. ციფრული ტექნოლოგიები, რომლებიც ჩვენ გვაძლევს გავიდეთ ჩვენი ადგილობრივობის იმიდან საზღვრებიდან და გავხდეთ საერთაშორისო. ანუ რა მხრივ არის ეს, ხო? მაგალითად, გადაღებული სურათი ბათუმში შესაძლებელია ძალიან ადვილად, ეს აღარ საჭიროებს რამეს დაახლოებით 9 საათის განმავლობაში უკვე იყოს გერმანიაში, მაგალითად, რასაც აი ჩვენ კონკრეტულად ყველა დღე ვაკეთებთ. და ეს სურათი ნახოს ისეთივე ეფექტურობით და ისეთივე ხარისხით გერმანიაში ექიმმა, როგორც აქ მსხდომმა ექიმმა ჩვენთან ბათუმში. გარდა იმისა, რომ იზოგება დრო, ეს არის ფინანსური, რა თქმა უნდა, ეს იგივე, ანუ აი დამიჯერეთ, არანაირი განსხვავება არაა. ეს გადაგზავნილი სურათს ნახავს გერმანიაში ექიმი, თუ ეს პაციენტი ადგება, თავისი დისკით, ყველაფრით იყიდის, ბილეთებს ჩაფრინდება, წარმოიდგინეთ რამ ხელა ხარის გაწევს და მივა იქა ექიმთან და ის ექიმი რო დაუწერს თავის დიაგნოზს, ზუსტად იგივე დიაგნოზია ამ გადაგზავნილითაც. არანაირად არ განსხვავდება, იმიტომ რომ ციფრული ტექნოლოგია სურათის გადაგზავნის საშუალებას გვაძლევს ზუსტად ისეთი ხარისხით, როგორც არის აქ და როგორც არის, ნებისმიერ იმაში და პირიქითაც ეს მარტო იმაზე დამოკიდებულება არა, ჩვენაც ვაზიარებთ ძალიან ბევრს ჩვენს რაღაცა ნიუანსებს, რაღაც თავისებურებებს და მათთვისაც ეს არის საინტერესო და ჩვენ ერთმანეთისგან ვსწავლობთ. ხელოვნური ინტელექტის შემოდინებაზე ამ მიმართულებაში ხშირად საუბრობთ. მეორე ნაბიჯია სწორედ ეს ხელოვნური ინტელექტის საკითხი და ძალიან ამაყი ვარ მე, აი ძალიან მიხარია სულ ყოველთვის აღნიშნავ იმას, რომ ჩვენთან არის უკვე
უკვე ესეც მისი ხელმისაწვდომობა არ არის რაღაც წარმოუდგენელი, ეს არ არის თვარეზე გაფრენა. მიუხედავად იმისა, რომ ეს არ არის კიდევ ერთხელ ამასაც ხალხს უსვარ, რომ მედიცინაში გამოყენებული ხელოვნური ინტელექტი ეს არ არის ChatGPT და ესეთი ტიპის მარტივი რაღაც, ეს არის ძალიან რთული ტექნოლოგიური სისტემა, რომელიც მილიონები იხარჯებოდა და ეს არის ძალიან ძვირადღირებული პროგრამები, მაგრამ ჩვენ ამას ვიყენებთ დღეს. რომელიც აერთიანებს ალბათ უკვე პრაქტიკაში მოსულ გამოცდილებას. ეხლა ესეც ვიცით, რომ დღევანდელ დღეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ესე ვთქვათ, დატა, ხო, მონაცემი, დატა მონაცემი. ამ დატას შეგროვება, ვთქვათ, იმისა, რომ აი პაციენტების მამოგრაფიული სურათები, რომელიც არის პათოლოგია და არაპათოლოგია და მას შედარებას, ანუ ამის პრობლემა აქვს ზოგადად მსოფლიოში. მაგალითად, გერმანიაში, რომ მაგალითად ხელოვნური ინტელექტთან დაკავშირებული კლინიკური კვლევა ჩაატარო, ამას სჭირდება ძალიან ბევრი წელი, თუნდაც იმის დადასტურებას, ხო? ჩვენთან ეს ადვილად ხდება, ეს კარგია, ეს ცუდი არ არის და ამიტომ მაგალითად ჩვენ ახლა ისე ვართ, რომ ჩვენ ინფორმაციაზე სწავლობს ხელოვნური ინტელექტი მაგალითად გერმანიაში. და ჩვენ აქეთ მადლობას გვეუბნებიან, რომ ჩვენ შეგვიძლია ეს ადვილად ასე გავაკეთოთ ჩვენ. და შესაბამისად, ეხლა დღევანდელ დღეს მთლიანობაში, რასაც ვამბობ მე, ჩვენი ესე ვთქვათ, გამოცდილება გაცილებით უფრო ფართოვდება, ანუ ჩვენ შეგვიძლია არა მარტო ბათუმში გაკეთებულ მამოგრაფიის სურათებს უყურებდეთ, არამედ სხვა ყველა ქვეყანაში, რაც არის ხელმისაწვდომი, ხო? და ასევე ამ გაზიარებით სურათების და ამ სკრინინგ იმაში ხელოვნური ინტელექტის მონაწილეობით ჩვენ შეგვიძლია გაცილებით უფრო ადრეული ცვლილებები შევამჩნიოთ და შევამჩნევიოთ ხელოვნურ ინტელექტს, ვიდრე ეს იყო 1 და 2 წლის წინ თუ 3 წლის წინაც და 5 წლის წინ. ამიტომ ჩვენ სკრინინგში მაგალითად ამას არსებობს სკრინინგის მაჩვენებლები. მოსალოდნელი რისკების განსაზღვრა შესაძლებელი თუ სწორად მესმის ეს განმარტება. პირველი რაც ეხლა დღეისთვის ჩვენ რასაც ვიყენებთ, ეს არის ცვლილების შეფასება, მაგალითად ადამიანის თვალმა ის 1 მილიმეტრიანი კალცინატი ქვია, მაგალითად თუ 1 მილიმეტრიანი ცვლილება შეიძლება უცბად ვერ შეამჩნიოს, მაგრამ ხელოვნური ინტელექტი შეამჩნევს და მიგვითითებს, რომ ეს არის საყურადღებო. ეს არის პირველი საკითხი. და მეორე არის რისკების განსაზღვრა, როდესაც უკვე ხელოვნური ინტელექტი ამ სურათს ადარებს მილიარდობით სურათებს და გვეუბნება, რომ აი ასეთი ტიპის ძუძუში შეიძლება გაჩნდეს ძუძუს კიბო 50%-ში, 70%-ში ან ასე შემდეგ და მოდი ამას ყურადღება მიაქციეთო და ასეთში არ გაჩნდება, ძალიან იშვიათია და ესეც რისკებს განსაზღვრავს, რასაც ჩვენაც დღეს ვიყენებთ და ეს არის რა ვიცი, ეს არის ძალიან დიდი მიღწევა. ბატონო თემურ, ძალიან საინტერესოა, რასაც საუბრობ და ძალიან საჭირო და მნიშვნელოვანი, თუმცა ბუნებრივია ტექნოლოგიის შემოდინებას განსაკუთრებით იმ სფეროში, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ, მედიცინაში სჭირდება შესაბამისი კვალიფიკაციის კადრი. სად არის და სად არ არის რეკომენდებული ჩვენმა თანამოქალაქეებმა გაიარონ სკრინინგი? ვის უნდა მიუმართოთ, რომ ცდომილება იყოს მინიმუმამდე დაყვანილი? მოკლედ სანდოობის საკითხზე მინდა თქვენი კომენტარი. ხო, ნახეთ, ჩვენი მედიცინა, ჩვენ მიჩვეული ვართ მედიცინა, რომ არის რაღაცნაირად დაკავშირებული სახელებთან, კლინიკის სახელებთან, ექიმების სახელებთან, რაც მე ძალიან არ მომწონს. ჩემი აზრით, ანუ ჩვენ თუ ევროპას გადავხედავთ, საუბარი არის მედიცინის სტანდარტიზაციაზე, ხო? ანუ მაგალითად სტანდარტიზაციაში რა შედის, რომ თუ კი სკრინინგი ტარდება რაღაცა ცენტრში, ეს ცენტრი უნდა იყოს სტანდარტიზირებული ყველა წესით, აკმაყოფილებდეს სკრინინგისთვის საჭირო კრიტერიუმებს. ხო, ამისთვის იგივე ადამიანი, რომელსაც ჩვენ მაგალითად უგზავნით სურათებს და ვინც ჩვენ გვეხმარება და ვინც არის ჩვენი ექსპერტი, არის გერმანიაში ცენტრების მარეგულირებელი და ვინც აკეთებს ვინც აძლევს ამ ლიცენზიებს. ჩვენთან რა ხდება ამ ნაწილში? ჩვენთან რა ხდება და ჩვენ ვცდილობთ, ჩვენ კონკრეტულად ვცდილობთ, რომ ეს იყოს იმავე პრინციპებით, ჩვენ გავიარეთ სტანდარტიზაცია, გავიარეთ ასევე ექიმების ხარისხის შეფასებას და ვიცით, რომ მაქსიმალურად მივსდევთ ამ კრიტერიუმებს. გასაგებია, რომ ყველგან ერთნაირი ვერ იქნება, მაგრამ ეხლა ჩემი რეკომენდაციები არასდროს არ არის მაგალითად, თუნდაც ისეთი რეკომენდაციაც არაა სწორი, რომ ადამიანმა თუ კი მას აქვს ცენტრი, მამოლოგიური თუ სკრინინგული ცენტრი, თქვა თავის სახლთან ახლოს და წავიდეს სადღაც შორს. არა, აქ მაგას უშუალოდ ეს ბათუმიდან წავა თბილისში თუ თბილისიდან წამოვა აქეთ, ხო? თუ კი არსებობს ცენტრი, ეს ცენტრი უფრო ეფექტურია იქ არსებული ადამიანებისთვის, ვიდრე შორს წასვლის. როგორი ტიპის და კვალიფიკაციის მამოლოგი
ტექნოლოგიის ცენტრს უწევთ რეკომენდაციას. ჩეკლისტიც გვაქვს ჩვენ შემუშავებული, მაგალითად, რომ როდესაც იკეთებ პასუხისგებლობა როგორ არის. შეხედეთ, კი ჩვენ ვართ მიჩვეულები, აი ექიმებს გადავცეთ, ექიმია პასუხისგებელი რაღაცას, ხო, კვლევაზე ყველაფერზე. ჩვენაც ვართ იდეაში ჩვენს ჯანმრთელობაზე პასუხისგებლები, ხო? აი მაგალითად, როცა ჩვენ მივდივართ გადასაღებად და ჩვენ ვიცით, რომ ციფრული უნდა იყოს მამოგრაფიული დანადგარი, ხო? აპარატი, ციფრული. ანუ იმის მოკითხვა, რომ ეს ციფრულია თუ არა, ციფრული ჩემი აზრით არ ტეხავს და რო კითხო მაგალითად ცენტრში მოიკითხო რომელი წლის გამოშვებაა, როგორია ციფრული არის თუ არა და ამით უკვე ძალიან ბევრი პრობლემა მოიხსნება. თუმცა ეს ინდიკატორები მაინც სპეციალისტებისთვის ან ამ საქმესთან დაახლოებული ინდივიდებისთვის არის ხელმისაწვდომი. უბრალოდ სამოყვარულო თვალითა და ყურით როგორ შეიძლება ადამიანმა განსაზღვროს, ვის უნდა ენდოს ამ ნაწილში, იმიტომ რომ ჩვენ და სამწუხაროდ ჩვენ ჰიპერდიაგნოზირების არაერთი შემთხვევაც გვსმენია. სკრინინგის ყველაზე ძირითადი პრობლემა, ნახეთ, სკრინინგს აქვს სხვა რაღაცა პრობლემებიც და არ არის იდეალური, მაგრამ ყველაზე ძირითადი პრობლემა ვისაც შეიძლება მოგვისმენია ჩვენ ტელევიზორში, იმაში ტელევიზორში, რა ვიცი, ინტერნეტში წაგვიკითხია, რომ აი სკრინინგი ცუდია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჰიპერდიაგნოსტიკა ახასიათებს და რეალურად ასეცაა. ესაა სამწუხაროდ არის მეორე მხარე, ყველაფერს აქვს თავისი მეორე მხარე, მაგრამ ის ვერ გადაწონის იმ დადებითს, რაც აქვს, მაგრამ ჰიპერდიაგნოსტიკაც ასევე ცუდია და ჰიპერდიაგნოსტიკაც ასევე იწვევს ესე ვთქვათ შემდგომი მონაწილეობისგან თავის შეკავებას. ხო, ეს ერთჯერადი არ არის სკრინინგი. სკრინინგი არის ის, როდესაც შენ იკეთებ წლიდან წლამდე კვლევებს. ცხოვრების წესი, გარკვეულ ეტაპზე. აი, ცხოვრების წესი. და შესაბამისად, ამიტომ, ჩემი ესეთი რეკომენდაცია იქნებოდა, რომ ეს ძირითადი მახასიათებლები, ხო, აი თუნდაც მაგალითად არის თუ არა ციფრული ტექნოლოგიები გამოიყენება თუ არა, რამდენად არის ესეთი ძალიან ადვილი კითხვა, რომ ორი ექიმი ნახავს ჩემს სურათს თუ არ ნახავს. ეს უკვე არის ერთ-ერთი ძალიან დიდი მაჩვენებელი. და მესამე კიდე, რომ ის არის, რა ქვია, როგორ მიიღებთ პასუხს, ხო? ანუ პასუხი თუ ის არის, რა ქვია, ისევ მოგიწევს თქვა რიგებში დგომა და ისევ გაწოლდები პასუხის მისაღებად, ეს გასათვალისწინებელია, რომ რაღაც ისეთი ცენტრი აირჩიო, სადაც ეს შეიძლება ადვილად გაკეთდეს. ვის მართებს განსაკუთრებული სიფრთხილე? ვისაუბროთ ამ ნაწილზე. განსაკუთრებული სიფრთხილე აუცილებელია გენეტიკური ფაქტორებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა. ოღონდ ეს გენეტიკური ფაქტორებიც არ არის, აი არ ნიშნავს, რომ აი ვიღაცას ჩემს ოჯახში ქონდა აუტიზმიანი სიმსივნე და მე აუცილებლად დამემართება. ესე არ ხდება. არსებობს გარკვეული გენები, რომლებიც აპროვოცირებენ გარკვეულ დაავადებებს და იმ გენების შიგნით ხდება. მაგალითად, ეს არის როგორი ტიპის გენები, ხო? ან ძუძუს და საკვერცხის კიბო არის ქალბატონებში, თუ კი მაგალითად ორნათესავს ქონია, არის საკმაოდ დიდი რისკი იმისას, რომ ეს გენი გადმოსული იყოს შვილზე, დაზე და ასე შემდეგ და მან უნდა ჩაიტაროს კვლევა. ოღონდ არა ისე რომ ვიღაცას ქონდა კუჭის კიბო მაგალითად, ან მაგალითად თავის ტვინის კიბოს არა აქვს როგორც წესი გენეტიკური ძალიან იშვიათია და ვიღაცას ქონდა თავის ტვინის სიმსივნე და ეს არ ნიშნავს რომ ყველა უნდა გავარდეს და ყველას უნდა ეშინოს, ყველა უნდა გამოიკვლიოს. გესმით? ამიტომ კარგი, ესე ვთქვათ, ონკოლოგის ეს უფრო დაჟე არის გენეტიკოსის კონსულტირება, ჭირდება იმ ადამიანს და იმ ადამიანის ნათესავებს, ვისაც ქონია რაიმე ტიპის სიმსივნე და რატო არის ეს მნიშვნელოვანი? ნახეთ, თუ კი ჩვენ უკვე წინასწარ ვიცით, რომ ადამიანი არის რისკ ჯგუფში, შესაბამისად ჩვენ მის მიმართ თუ კი გავამახვილებთ ყურადღებას და იგივე სკრინინგს თუ სპეციალურად ინდივიდუალიზებურად ჩაუტარებთ, უფრო მეტი გვაქვს შანსი, რომ ის ადამიანი იმ ადამიანს ჩვენ დროულად ვნახოთ სიმსივნე. თავი ავაცილოთ ესეთიც არსებობს, ანუ არსებობს გარკვეული მკურნალობა, რომელიც ამცირებს რისკებს, არსებობს თუნდაც ის ცნობილი ოპერაცია, რომელსაც იკვეთება ძუძუს ჯირკვალი და კეთდება პლასტიკური ოპერაცია, მაგრამ აქაც არ შეიძლება ფანატიზმი, ანუ არსებობს გარკვეული კონკრეტული მაჩვენებლები, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ. ბატონო თემურ, ამ ნაწილში აქვს თუ არა განსაზღვრელი მნიშვნელობა ასაკს ან რა ასაკიდან უნდა მივმართოთ სკრინინგ ცენტრებს უფრო მეტი ყურადღებით? ალბათ არსებობს გაიდლაინების ერთგვარი ადამიანებს, ვისაც შეიძლება ქონდეს გენეტიკური მიდრეკილება ან დადასტურებულია გენეტიკური ტესტით, რომ ექნება გენეტიკური მიდრეკილება, მათი სკრინინგული ასაკი, მათი სკრინინგი იწყება დაახლოებით 30-35 წლიდან, უფრო ადრე.
იმიტომ რომ ჩვეულებრივი პოპულაციაში სკრინინგის რეკომენდებული ასაკია 50 წელი, საქართველოში 40 წლიდან ვიწყებთ, ანუ ეს ცუდი არ არის, ესეც შეიძლებაო, ეხლა გერმანიაში ცოტა გადმოწიეს 45-მდე თავიდან 50 იყო, მაგრამ იმ ადამიანს, ვისაც ყურადღება ჭირდება, იმათ დაჭირდება ცოტა მეტი კონტროლი 30-35 წლიდან, რაც არ არის იმდენად რთული, ეს არის ულტრაბგერის ჩატარება, ან ულტრაბგერის შემდეგ თუ კი რაიმე პათოლოგია ისეთი ცოტა ნანახი მაშინ მაგნიტური ტომოგრაფიის ჩატარება 2 წელიწადში ერთჯერ. ანუ ეს არ არის რაღაცა ისეთი რაღაც განსაკუთრებული საშინელება და ყურადღების მიქცევა. კიდევ ერთხელ შევახსენოთ საზოგადოებას ეტაპები სრული დიაგნოზისთვის. რა ეტაპებს გადის ამ შემთხვევაში ძუძუს კიბოზეა საუბარი. სკრინინგი დავიწყოთ სიტყვა, რომელიც კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ სტიგმატიზირებულია, თუმცა აქვე გავუსვათ ხაზი თქვენთან საუბრის შემდეგ უკვე ჩემთვის ნათელია, რომ სკრინინგი არის ჯამრთელი ადამიანისთვის, ერთგვარი პრევენცია და არა უკვე დიაგნოზის დასმული მომქალაქეებისთვის. ვისაუბროთ დეტალურად აი ამ ეტაპებზე, რომ იქნებ საზოგადოების ერთგვარი შიში, თუნდაც რამდენიმე პროცენტიც რომ შეემატოს, ვინც დაძლევს ამ ბარიერს და დროულად მოახდენს გამოვლენას, ეს არის ბუნებრივია გადარჩენილი სიცოცხლე და ეს არის ის რისთვისაც იბრძვით თქვენ ყოველდღიურად. ხო, ანუ როგორც თქვით, უკვე სკრინინგის ყველაზე ძირითადი ან თუნდაც ესე ვთქვათ, მამოგრაფიული კვლევის, პირველი კვლევის, რომელიც არის 40 წლიდან ასაკში, ხო? ძირითადი მიზანი არის ის, რომ პირველ რიგში ვისაც არ ჭირს არაფერი და ვინც ჯამრთელია, ის ჩვენ უთხრათ, რომ ჯამრთელია და წავიდეს. ეს არის ყველაზე მთავარი სკრინინგში, რომ შენ აი სწორედ იმ ჰიპერდიაგნოსტიკა არ უნდა ჩაატარო. ჯამრთელს უნდა იცოდეს, რომ იმას არაფერი არ ჭირს. და აი პროცენტულადაც რო განვიხილოთ, ნახეთ 1000-დან დაახლოებით 10 ადამიანიც არ არის ნორმალურ სკრინინგურ პროგრამაში, რომელსაც რაიმე დამატებითი გამოკვლევა დაჭირდება. ეს არის ის, რომ იმას უნდა დაურეკონ, დაიბარონ მეორეჯერ მოსასვლელად და როგორც წესი, ის 10 ადამიანიდან 8 გაიკეთებს მხოლოდ მაგალითად დამატებით ულტრაბგერით კვლევას ან დამატებით სურათს. და გამოჩნდება, რომ ის ცვლილება, რომელიც ჩვენ დავინახეთ სკრინინგში, არ არის ავთვისებიანი, ის არის კეთილთვისებიანი და ამ ადამიანს არ ჭირდება არანაირი დამატებითი კვლევა ამ ეტაპზე და კონტროლზე გადადის. დარჩება 2 ადამიანი 1000-დან 2 ადამიანი, რომელშიც ცვლილებებს ჩვენ ვერ მივხვდებით ზუსტად კვლევით, ამ რადიოლოგიური კვლევით რა არის და რეკომენდაციას მივცემთ, რომ ჭირდება ბიოპსია. ეს არის მეორე ეტაპი, მეორე სტიგმა, რომელიც იწვევს ძალიან დიდ პრობლემას ჩვენ საზოგადოებაში. თუმცა თანდათან უკვე შეიცვალა გაცილებით უფრო რბილად აღვიქვამთ ამ სიტყვასაც და ამ მოქმედებასაც. ერთის ხრივ რატომ? იმიტომ რომ მე უკვე როგორც ხედავ, ხალხმა დაიჯერა, რომ ეს შეიძლება იყოს უმტკივნეულო. არ ვიცი რატომ იყო ადრე მედიცინა ასეთი მტკივნეული, არ ვიცი, მაგრამ წელს ფაქტია რომ იყო ბატონო. დღეს, ხო, ფაქტია, მე ვეთანხმები რომ იყო. დღეს მაგალითად ეხა არ უნდა ჩატარდეს არანაირი პროცედურა გაუთკივარების გარეშე და არ სტარდება და არ არის მტკივნეული, არ უნდა იყოს მტკივნეული. ხო? მაგრამ ბიოპსიის გარეშე რატომ არ შეიძლება? ჩვენ შეიძლება რაღაცას უყურებდეთ, აი ჩვეულებრივ ცხოვრება შეიძლება რაღაცას უყურებდეთ და გეგონოს რომ ეს არის რაღაცა ცუდი. მაგრამ თუ ის არ მოკიდე ხელი, ვთქვათ, არ მიხვედი ახლოს მით უმეტეს თუ ეს სვენელეშია, ხო? თუ არ შეიგრძენი, ისე ვერ იტყვი, ხო, რა არის ეს, ხო? აი იგივეა ბიოპსია, ის არის მასალის აღება მიკროსკოპში, ჩახედვა და თქვა, ეს უჯრედი, რომელიც ჩვენ იქიდან ამოვიღეთ, გადაგვარებულია თუ არ არის გადაგვარებული. ადვილი პროცედურა, მორფოლოგიურად ეს ისმება და თუ კი მორფოლოგია ამბობს, რომ აქ არის ავთვისებიანი სიმსივნე, მაშინ ტარდება მკურნალობა შესაბამისი, რომელიც არაა აუცილებელი, რომ გინდა თუ არა ოპერაცია იყოს, ხშირად ჩვენ ოპერაციის გარეშეც ვიწყებთ მკურნალობას, ან შეიძლება იყოს ოპერაცია და შემდეგ გარკვეული დამატებითი ეტაპები შეიძლება დაჭირდეს ადამიანს, მაგრამ კიდევ ერთხელ, ხო, რაც უფრო პატარა მილიმეტრულად სიმსივნეები, აი განსხვავება არის 10 მილიმეტრს და მაგალითად 20 მილიმეტრს შორის, ხო, 1 სანტიმეტრი, 2 სანტიმეტრი. მით უფრო ნაკლებია ეს სამედიცინო ჩარევებიც. დროშიც და აგრესიულობითაც. ესეც არის თანამედროვე მედიცინის ერთ-ერთი დიდი მიღწევა. როდესაც დღეს მედიცინა არის იმდენად ინდივიდუალიზებული, რომ ჩვენ ძალიან ბევრ სიმსივნეში აღარ ვიყენებთ ქიმიოთერაპიებს, იმიტომ რომ ვიცით, რომ იმ ქიმიოთერაპიას ისეთივე ეფექტი აქვს, როგორც ტაბლეტს, რომელსაც მიიღებს პაციენტი. ამიტომ არ უნდა გაიკეთოს ეს ქიმიოთერაპია, უნდა დალიოს ტაბლეტი. და ეს ოღონდ ესეთი წესები მოქმედებს მხოლოდ ადრეულ სტადიებზე.
მესამე სტადიის ზემოთ უკვე ასეთ წესებზე ჩვენ ვეღარ საერთო პრინციპები, რომელიც წლების წინ მუშაობდა ამ დიაგნოზის ირგვლივ, გამოდის რომ შეცვლილია. ანუ ნახეთ, ყველა კიბოთი ადამიანს ადრე უტარდებოდა ქიმიოთერაპია. ეხლა წარმოიდგინეთ, ნახევარს აღარ უტარდება ქიმიოთერაპია. ნახევარს. ეს თან დიდი განსხვავებაა. და შედეგები ამ ნაწილში ამ ცვლილება მოიტანა უკეთესია. კი, უკეთესია ჯერ ერთ იმიტომ რომ მკურნალობის მეთოდებია უკეთესი და მეორე ნაკლებ აგრესიული მკურნალობა გვაძლევს უფრო ჯანსაღი ცხოვრების საშუალებას შემდგომში. და რაც თავარი ნაკლებად ტრამვირებულ ფსიქიკას. ბატონო თემბრ საინტერესო თემას მივუახლოვდით, თქვენ იცით რომ მე მქონდა შეხება ამ დიაგნოზთან ძალიან ახლო შეხებაც. და ყველაზე მეტად რაც მე ვფიქრობ დააკლდებათ ადამიანებს ვინც გაცნობიერებენ ამ დიაგნოზის სიმძიმეს თუ სიმარტივეს არის ფსიქოემოციური მხარდაჭერის ნაკლებობა ჩვენს ქვეყანაში ჩვენ გასულ წელს ვისაუბრეთ ამ საკითხზე და თქვენ ბრძანეთ რომ არის თითქოს ამ მიმართულებით იდეის დონეზე ჩანასახის დონეზე საუბრები რა ვითარება გვაქვს არის თუ არა რაიმე წინ გადადგმული ნაბიჯანი იგეგმება თუ არა და აქვე მინდა ვისაუბროთ ვარდისფერი ოთახის ირგვლივ რომელიც სიახლეა რომელიც ამ წლის ფარგლებში განხორციელდა თქვენივე მხარდაჭერით კი აი მაგხრივაც ძალიან დიდი ასე ვთქვათ სიხარულით შემიძლია ვთქვა რომ ძალიან კარგი ცვლილება მოხდა ჩვენს გარემოცვაში ასე ვთქვათ რომ ეს ფსიქოლოგიური მხარდაჭერის საკითხების მხრივ განვითარდა რა მხრივ რომ ჩვენ უკვე რამდენიმე აქტივობა ჩავატარეთ ერთ-ერთი აქტივობა თითქოს ასე რომ ბათუმში გაიხსნა ისეთი სივრცე კაბინეტი სალექციო ოთახი სადაც იკრიბება პაციენტები და ერთმანეთს უზიარებენ თავის გამოცდილებებს. ეს უკვე არის ძალიან დიდი ფსიქოლოგიური მხარდაჭერა. თუმცა ეს ხორციელდება იმ ადამიანების ზედამხედველობა არასწორი სიტყვა, იმ ადამიანების დახმარებით, რომლებიც ასევე პაციენტების კი იყვნენ, მაგრამ ფსიქოლოგიური სპეციალიზირებული სწავლება აქვთ გავლილი ევროპაში. ვისაც აქვს ლეგიტიმაცია საუბრობ იმის საშუალება რომ ეს არ მიუშვას ჩვეულებრივად, არამედ გააკონტროლოს იმ მხრივ რომ სწორი მიმართულებით მიდიოდეს ეს საუბრები თუნდაც ან ეს აქტივობები და ეს სივრცე გაიხსნა და მოქმედებს აქტიურია და ერთ-ერთი კიდევ ასევე ქონდა მაგალითად ძალიან კარგი პრეცედენტი იყო, როდესაც ბათუმში ჩატარდა მოდების ჩვენება, რომლებშიც მონაწილეობდნენ პაციენტები თვითონ. ესეც არის ერთ-ერთი პრაქტიკა ძალიან ისა რა ქვია, ცნობილი პრაქტიკა საზღვარგარეთაც, ძალიან ეხმარება ადამიანებს თვით იმაში რეალიზაციაში და ასეთი ტიპის ღონისძიებები აუცილებლად დაიგეგმება სამომავლოდ და რაც თავარია ეს განხორციელდა. შარშან იყო ეს თქვათ იდეები, წელს უკვე განხორციელებულია ძალიან მიხარია. ვარდისფერი ოქტომბრის ფარგლებში ჩვენ რაც უკვე დაგეგმილი გვაქვს და ვიცით, ეს არის პირველი რომ აუცილებლად უნდა ჩატარდეს რაღაც ღონისძიება ესეთი თქვათ ფლეშმობის სახით. ჩვენ იდეა გვაქვს და გვინდა რომ ეს განხორციელდეს უკვე იმდენად მისასწრებს რომ პიაცას მოედანზე ეს იქნება სპეციალური მსვლელობა, რომელშიც ასევე იქნება ჩართული იმედი მაქვს რომ ხელოვნების წარმომადგენლებიც მოცეკვავებიც იქნება ჩართული საკმაოდ სერიოზული იდეაა და ოქტომბრის შუა რიცხვებისთვის 18-19-ია ჩვენი დაახლოებით რიცხვები და იმედია ეს იქნება და ამის შესახებ გაიგებს მოსახლეობა და იმონაწილეებს ამ მხრივ ასევე ბევრი სხვა ღონისძიებები ჩატარდება ერთ-ერთი რომელიც მე აღნიშნავდი რაც ჩვენს რეგიონში ალბათ არის უკვე მეორეჯერ ჩატარდება შარშან იყო სატესტო და მივხვდით რომ ეს ძალიან კარგია და წელს გვინდა უკვე აქტიურად გავაკეთოთ და აი მსოფლიოს მხრივადაც ესეთი იდეა მე არ მინახავს შეიძლება ჩატარებულა მაგრამ არ გამოჩნილა ჩვენ ვაკეთებთ ესეც ქვია ვარდისფერი დესერტის აქცია როდესაც სხვადასხვა ბიზნესებს კომპანიებს ვთავაზობთ ასეთი შეთავაზებაა ძალიან კარგი როდესაც ამ ოქტომბრის განმავლობაში გაყიდული პროდუქციიდან კონკრეტული ვარდისფერი რასაც აწარმოებენ ვარდისფერი იმიტომ ქვია იმ გაყიდული თქვათ ნამცხრიდან 1 ლარი ან 2 ლარი შემდეგ ირიცხება ფონდში
და ადამიანი, რომელიც მიდის და ამას შეუკვეთავს, იცის, რომ ის მონაწილეობს ქველმოქმედებაში. ის, რომელიც გაყიდის, იმან იცის, რომ ასევე მონაწილეობს ქველმოქმედებაში და ეს იწვევს საკმაოდ კარგ ისა გარემოს, საკმაოდ პოზიტიურია დაკავშირებულია ტკბილეულთან. ესე არის პოზიტიური ქველმოქმედების საშუალება და შარშან ძალიან გავრცელებისაც კი და ასევე ინფორმაციული. ნახეთ, ანუ ვიღაცა მიდის, იმიტომ ვიღაცა ამაში მონაწილეობს, იმიტომ რომ ასევე ახლობელი ეხლა მკურნალობდა, თვითონ მკურნალობს პაციენტია და უნდა რომ ამით გამოავლინოს ეს თავისი იმ ესე ვთქვათ სურვილი რომ სხვამაც გაიგოს და ესე ინფორმაციულობას შეერთოს. მაგრამ მნიშვნელოვანი რა არის, ხო, ეს საქველმოქმედო არ ნიშნავს რომ რაღაც უნდა იყოს თავისი მიზანი. მიზანი არის ის, რომ ყველა ეს შეგროვილი თანხა ფონდში მიდის, რომელსაც ერთ-ერთი ხელმძღვანელი მე ვარ, რომლის მიზანი არის სწორედ ადრეული დიაგნოსტიკა. და ის, რაზეც ვილაპარაკე მე დიაგნოსტიკის პროცესებში, რომ გერმანიაში იგზავნება სურათები, ხელოვნური ინტელექტი, ამას სწავლობს მიუხედავად იმისა, რომ ეს ძალიან დიდ მეგობრულ და ესე ვთქვათ იმაზე არის დამყარებული, რაღაც ფინანსებს მოითხოვს და კონკრეტულად ეს მოითხოვს, ვთქვათ, ერთი ადამიანის სურათის გადაგზავნა გერმანიაში ხელოვნური ინტელექტით დამუშავება ჯდება 12 ლარი დღევანდელი დღისთვის. ამ თანხებს სწორედ ვიყენებთ, ეს ფონდი იყენებს ამის დაფინანსებისთვის, იმიტომ რომ ესეც არ უნდა გადაიხადოს ხალხმა თავისი ჯიბიდან, იმიტომ რომ სკრინინგი ვერ მოხერხდება. ვიცით, რომ სკრინინგი სახელმწიფოს მიერ არის დაფინანსებული. ამაზეც ვისაუბროთ, იმიტომ რომ საზოგადოების დიდმა ნაწილმა არ იცის ეს, რომ კვლევის ეს ეტაპები არის უსასყიდლო და შეუძლიათ. ნახეთ, მე მინდა რაზე მინდა გავამახვილო ყურადღება. იყო დრო, როდესაც ყველას გვიჭირდა და საქართველოს იყო გაცილებით უფრო ცუდ მდგომარეობაში. ეს არაფერთან დაკავშირებული ელემენტ პოლიტიკური რამე არა, მაგრამ დღევანდელ დღეს ვართ გაცილებით უკეთესად რა მხრივ, აი მაგალითად მამოგრაფიის გადაღება დღეს ღირს 100 ლარი, ხო? აი ნებისმიერთან რომ მიხვიდე და უთხრე ხა შენი ცხოვრება, შენი სიცოცხლეში 100 ლარი, ხო შეიძლება რომ ნახოს, ხა ვინმე შეიძლება ვერ ნახოს, მაგრამ ის ესხოს, ხო? მაგრამ ფულზე არ არის საქმე. ნახეთ, სკრინინგი უფასო, იმიტომ კი არ არის, რომ ხალხს ვერ ნახავენ ამის ფულს. იმიტომ არის უფასო, რომ უნდა იყოს, ესე ვთქვათ, საქვეყნო და საყოველთაო უნდა იყოს. ყველაფერი საყოველთაო შესაძლებელია მაშინ იყოს, როდესაც არის უფასო. ეს ხომ არ უკავშირდება გამოვლენის მაღალ რიცხვებს. საქართველოს ერთ-ერთი არა, მაღალ რიცხვებს არ უკავშირდება. ხომ არ არსებობს პრეცედენტი მსოფლიოში, სადაც სავალდებულო ხდება გარკვეული ასაკიდან სკრინინგი. მე მგონი ისეთი არ არსებობს, სადაც სახელმწიფო გინდა თუ არა პირდაპირ აძალებდეს, მაგრამ რაღაცა მექანიზმებით კვლევები ჯამში ყოველწლიური აქვს რამდენიმე ქვეყანას, მაგალითად ავსტრიას, რომელიც ავალდებულებს მოქალაქეს ერთ-ერთი ორჯერ. ოღონდ ეს ისეთი დავალდებულება, რომ ის არ უნდა დაარღვიოს ადამიანის უფლებები, ხა, იმიტომ რომ აი როგორც ვთქვით, აქვს სკრინინგს რაღაცა გვერდით მოვლენ და იმ ადამიანმა შეიძლება თქვას, რომ მე არ მინდა ჰიპერდიაგნოსტიკაში მოყვე და მე უარს ვამბობ სკრინინგში მონაწილეობას. შეუძლია მას რაღაცა შეიძლება შეეზღუდოს, მაგრამ აი ნებისმიერ შემთხვევაში პირველ რიგში ეს უნდა იყოს უფასო. ამიტომ სახელმწიფო აგვარებს იმას, რომ ეს იყოს უფასო, გადაღება და მინიმალური სტანდარტი. ჩვენ ვამატებთ ამას იმ სუპერ სტანდარტებს და ამაშიც არ უნდა გადავახტევინოთ. სხვათა შორის ძალიან უხერხულია ამაზე საუბარი, მაგრამ საქართველოს მოსახლეობას უფასო სერვისების მიმართ დობა აქვს ნაკლები. ხო და აი ნახეთ, იქ მივდივარ ზუსტად, მეც მაგ მოვდივარ რა მხრივ, რომ იმის გამო რომ უფასო დაერქვა სკრინინგს, თანდათან ხალხს გონია, რომ უფასო არის დაბალი ხარისხის. სამწუხაროდ იყო დრო, როდესაც ასეც იყო. ნახე, სამწუხაროდ იყო დრო, როდესაც სკრინინგ ცენტრს ჰქონდა დაბალი ხარისხის მამოგრაფი იმასთვის, სკრინინგისთვის, იმიტომ რომ ვერაფრით ვერ შეინახავდა კარგ მამოგრაფს და მეორე კლინიკაში, რომელიც სკრინინგს არ ატარებდა, იმას კარგი ხარისხის მამოგრაფი ჰქონდა და ძალიან დიდი იყო განსხვავება ხარისხში. დღეს ეს არ არის და ნუ ეხლა მე შემიძლია 100% თქვა დარწმუნებით, რომ ბათუმში ეგ არ არის, იქ სადაც ჩვენ ვაკეთებ სკრინინგს, ჩვენ ფასიან მამოგრაფიასაც და უფასო სკრინინგსაც ვატარებთ ყველაზე უახლესი 1 წლის წინ გამოშვებული მამოგრაფით და უფასო დღესდღეობით არ ნიშნავს ცუდს. ანუ იმიტომ რომ ეს თანხა არ ქმნის არაფერს ისეც განსაკუთრებულს, მაგრამ უნდა იყოს უფასო იმისთვის, რომ შენ არ გაგიჭირდეს ამ იდეის ხალხში გატანა, ხო? აი, როდესაც ადვილი უნდა იყოს, ეს უნდა იყოს, აი რაღაცა, აი მიხვედი, გადაწყვეტე, მოდი ხვალ გაიკეთე სკრინინგი, მოვალ, გავიკეთებ. ესე უნდა იყოს და არ უნდა იყოს იმაზე, რაღაცა თუნდაც თანხის რაღაცა გადადებაზე ან იყოს დამოკიდებული. დიახ, ბატონო თემურ, თანამედროვე
ონკოლოგია და მამოლოგია. ვისაუბროთ იმ განსხვავებაზე, რომ საზოგადოებას პროცენტულად შიშის ნაწილი ჩავუქროთ 20-25 წლის წინ, 30 წლის წინ ეს დიაგნოზი იყო ფაქტობრივად განაჩენი. ყოველ შემთხვევაში აღქმა იყო ამგვარი. თუმცა უკანასკნელი წლების პოზიტიური გამოცდილება ჩვენივე წრეში შეუიარაღებელი თვალით ჩანს, რამდენად ხშირია განკურნების, რემისიის, ბლოკირების პროცესები, ჩვენ ვადევნებთ თვალს, რამდენად ბევრია შენარჩუნებული სიცოცხლე. რა განსხვავებელი და რა საყრდენია დღეს თანამედროვე ონკოლოგიაში ის რაც წლების წინ არ იყო, რომ საზოგადოებას ჰქონდეს პოზიტიური განცდა. ვისაუბროთ ამ ნაწილზე. ჩვენ ვიცით რომ ეს არის შინაგანი მოთხოვნა ადამიანის რომ კონდეს მეტი საშუალება და რაღაცაზე კონდეს იმედის რეალური ისა ხო რეალური წყარო ესე ვთქვათ რეალური დასაყრდნობი და კარგია რომ ამ სურვილს თანამედროვე მედიცინა თან დღითი დღე რო ვითარდება მაქსიმალურად უახლოვდება და შეიძლება ადრე უფრო მეტად ჩვენ გვინდოდა ამაში თავის დაჯერება და ეს იყო რაღაცა ჩვეულებრივი სიტყვები რო განაჩენი არ არის დღევანდელი დღისთვის ეს არის შემთხვევათა უმრავლესობაში ნახეთ ანუ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას ეს არის აი როგორც ყველას ეგუნდა ხო პროცენტები ყველა პროცენტებზე ფიქრობს პროცენტი არის ერთი ადამიანისთვის ის პროცენტი მასში რომ მოხდება ეს არის 100% მისთვის ხო ამიტომ არ შეიძლება ესე საუბარია იმაზე რომ უმრავლეს შემთხვევაში ძუძუს კიბოზეც რო ვთქვათ თუნდაც შესაძლოა სხვა კიბოზეც უმრავლეს შემთხვევაში ადამიანი გადარჩება ეს არის უკვე მნიშვნელოვანი საკითხი იმისთვის რომ ჩვენ არ ვილაპარაკოთ თუნდაც იმაზე რომ კიბო ნიშნავს სიკვდილს ნუ აღარ უნდა ვილაპარაკოთ დავივიწყოთ უნდა ეს გაუშვათ ბატონო ყველა მიმართულებაშია რა არა მხოლოდ ქირურგიაში არამედ მედიკამენტოზურ ნაწილშიც თერაპიულ ნაწილშიც და გაუმჯობესდა მე ვიტყოდი რომ უფრო მეტად მედიკამენტოზურშია დღევანდელ დღეს და ეს მედიკამენტოზური გვაძლევს იმის საშუალებას რომ შევამციროთ დანარჩენი ყველა აგრესიები და გაცილებით უფრო შევამციროთ და იგივე ქიმიოთერაპიაზე ჩვენ დღევანდელი დღისთვის ვაკეთებთ ისე ქიმიოთერაპიებს, რომ პაციენტი არ მუშაობს, მორიგეობს ექიმები, ექთნები, ყველა 4 დღეში ვინც მორიგეობაზე 24 საათიანებსაც მორიგეობენ, დღისით მუშაობენ, თმა არ ცვივად გვაქვს იმის საშუალება, გვაქვს სპეციალური ქუდი, რომელიც თმას არ აცვენს, ანუ გვაქვს იმის საშუალებები, რომ სტრესებისგან თავის არიდება შეგვიძლია. გაცილებით უფრო ადამიანურად გადიან მკურნალობას, ვიდრე ეს იყო ადრე და ამიტომ არ შეიძლება ნეგატივზე, ესე ვთქვათ, გადატანა ყველაფრის, არამედ პირიქით პოზიტიურზე უნდა გადავიტანოთ და გაცილებით უფრო ადვილი იქნება მორჩენა. ბევრი მორჩენილი ადამიანი მინახავს სამწუხაროდ, რომელსაც ფსიქოლოგიური, ანუ იმის დაუჯერებლობის გამო, ან თუნდაც ამ სტიგმების გამო ვერ იჯერებს და ყოველთვის ეძებს რაღაცას პრობლემებს მასში და ცდილობს რომ რაღაცა გამოძებნოს, რომ მას მაინც პრობლემა აქვს, რაღაცა დაემართება, ესე არ შეიძლება, უნდა ვიყოთ უფრო პოზიტიურები. ჩვენი საზოგადოება ვარ ძალიან დასტრესილი, მივხვდი რომ აი ჩვენ ყველაფერში სტრესს ვეძებთ, ხო? მე გუშინ სხვაში დავინახე ყავის ფერი და ხალხი წერს იმას, რომ ესე როგორ შეიძლება ამაზე რომ გავიცინოთ, იმიტომ რომ რაღაც საშინელება ხდება. ანუ როგორ არის ცოტა უნდა გავხდეთ მეტი პოზიტიურები ჩვენი თავის მიმართაც, დაავადებების მიმართაც და ეს გაცილებით უფრო ადვილი. ბატონო თემურ ვიქნები გულწრფელი და ვიტყვი, რომ დამოკიდებულებად სამედიცინო სფეროს წარმომადგენლების ამ შემთხვევაში ექიმებს გულისხმობთ რადიკალურად სხვა იყოს ზოგადად და მიდგომები თქვენი მსგავსი ექიმები, რომ ალბათ 30-40 წლის წინ ყოფილიყო ფსიქოემოციური ნაწილში ბევრად მარტივი იქნებოდა ამ დიაგნოზის მიღებაც და ის გზა, რომელსაც გადიან შემდეგ პაციენტები. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ აჭარას ყავხართ, საზღვრებს მიღმას თქვენი სახელგვარი არის ძალიან მნიშვნელოვანი და არ ექვემდებარება გადამოწმებას თქვენი დიაგნოზი. მადლობა, ძალიან თამამი მადლობა თქვენ ამისთვის და საბოლოოდ ძალიან მოკლედ ვისაუბროთ სკრინინგის დროული დიაგნოსტირების მნიშვნელობაზე, რომ საზოგადოებას კიდევ ერთხელ შევახსენოთ ვარდისფერი ოქტომბრის მთავარი ლაითმოტივი, რაც არის იმ მნიშვნელოვანზე, რაზეც უკვე ვისაუბრეთ, ძალიან მოკლედ დასასრულს შევეხოთ მნიშვნელობას, რატომ არის მნიშვნელოვანი დროული დიაგნოსტიკა. მადლობა იმისთვის, რომ გჯერავთ მედიცინის და მადლობა, რომ გაქვთ ამის შეგრძნება, რომ პოზიტივი მოვიტანოთ ადამიანებში ძალიან მნიშვნელოვანი და სწორედ ეს არის ერთ-ერთი პოზიტიური მესიჯი ვარდისფერი ოქტომბერის, რომ ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ეს თვე, უნდა გამოვიყენოთ ეს მდგომარეობა ზოგადი იმისთვის, რომ დავივიწყოთ, ანუ ვეცადოთ, რომ შიში გადავდოთ
სადღაც და გადავდგათ ეს პირველი ნაბიჯი, ჩავიტაროთ პირველი კვლევა. შემდეგ ეს გაცილებით უფრო ადვილია, შემდეგ წელს უფრო ადვილია მოსვლა ვიდრე პირველ წელს, გესმით და ამიტომ აუცილებლად არა მარტო იმას ნიშნავს, რომ ოქტომბერში უნდა გავიკეთოთ გამოკვლევები, არამედ უფრო მეტად მოусმინოთ ამ თემას, უფრო მეტად მოვემზადოთ იმისთვის, რომ ფსიქოლოგიურად განვეწყოთ და სხვა ორგანიზაციებს ან მოუწოდებ მეც მაგალითად მედიას ღმერთს მადლობა არ ჭირდება ჩვენთან რაღაცა ისეთი მოწოდებები ყველა აქტიურადაა ჩვენთან რეგიონში ვამბობ მე და სხვა თქვა იგივე თუნდაც კომპანიებს თუ კი აქვთ იმის საშუალება რომ იმონაწილეონ რაღაცა აქციებში ან რაღაცაში შემოიტანონ წვლილი აუცილებლად უნდა იმოქმედონ და ჩვენაც მაქსიმალურად ვცდილობთ რომ მათ შევწყოთ ხელი და მოსახლეობას აი ნამდვილად დიდი ესე ვთქვათ თხოვნით მიმართავ რომ გადადონ ეს თავისი შიშები და მოვიდნენ გამოკვლევაზე რომელიც არის ძალიან ადვილი მარტივი და ძალიან სწრაფი. ძალიან დიდი მადლობა ბატონ თემურ მობრძანებისთვის, როგორც ყოველთვის კომპეტენციით სავსე საუბრისთვის. მადლობა თითოეული გადარჩენილი სიცოცხლისთვის. ბიომეტრიის სტუმარი გახდათ ბატონი თემურ გოგიტიძე. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის. სკრინინგი არის მნიშვნელოვანი. სკრინინგი არის გადარჩენილი სიცოცხლე. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.